შევიდათ უნდა? რავი, აი. ალაგე? ცოტა ადრე მოვედი და გადავწყვიტე სამელაგებინა ჩვენი ეკობანაში. და ხალხაურობა იყო სავსე განხმარი ფასლები. მოდი ხა კახას მოაგროვოთ ეს ბუჩქალ. და გავიწყოთ გადაცემა, ხო? არა, ჯერ დავწვათ. არა, რა უნდა დავწვათ? ანუ დღეს სწორედ მაღაზია უნდა გელაპარაკო თუ რამდენად საშიშია ფოთლების დაწვა გარემოსთვის და ჩვენი ჯანმრთელობისთვის. როგორც მიხვდით, ეთერშია გადაცემა ეკოვიზია და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ კომპოსტზე და კომპოსტირებაზე. ასე რომ გვიყურეთ დღევანდელ გადაცემაში კი თქვენ ნახოთ. გაიგებთ თუ რატომ არის საშიში ფოთლების დაწვა. როგორ გადავაქციოთ ფოთლები და სხვა მცენარეული ნარჩენები ძვირფას ორგანულ სასუქად და ამით დავეხმაროთ გარემოს. გაიგებთ თუ რა არის კომპოსტი და კომპოსტირება. ვსურთ ისწავლოთ კომპოსტის დამზადება. გვიყურეთ და მიიღეთ საჭირო რჩევები. მოიმარჯვეთ საღებავი, წებო, ყვავილები, მინის ბოთლები და დაელოდოთ ჯადოსნურ თითებს. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი გადაცემის სპონსორია Kinder Delicy, უგემრიელესი კაკაოთი დაფარული ჰაეროვანი ნამცხვარი ძიანი კრემით. მიირთვით Kinder Delicy და შეისვენეთ გემრიელად. ბავშვებო, შეგახსენეთ, რომ დღეს ჩვენ საუბრობთ კომპოსტზე და კომპოსტირებაზე და აი თქვენ იცით, რომ ქალაქებში ჰაერის დაბინძურება ერთ-ერთი მწვავე ეკოლოგიური პრობლემაა, ხო? აი როგორ ფიქრობთ, რა აბინძურებს ჰაერს? ჰაერი ძირითადად ტრანსპორტის გამონაბოლქვის განბინძურდება. ფაბრიკა ქახნების გამონაბოლქვის აბინძურებს და კიდევ ბევრი რამე. ამაზე ხო ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია. კი, ძალიან ხშირად გვისაუბრია რატუნა იმაზე, რომ წვის დროს ჰაერში გამოიყოფა მავნე ნივთიერებები, რომლებიც ადამიანის ჯანმრთელობაზე და ეკოსისტემებზე უარყოფითად მოქმედებს. ასეა, მაგრამ როგორც მე ვხვდები, არ შენ გაქვს ამის შესახებ საკმარისი ინფორმაცია და არ ჩვენი მოსახლეობის დიდ ნაწილს. რას გულისხმობ, გია? ხო, რას გულისხმობ დათუნა და პირველ რიგში მინდა შეგახო და გითხრა, რომ კარგია, რომ გაგიჩნდა სურვილი და დაალაგე ჩვენი ეკობანაკი, ფოთლების მოგიგროვებია, მაგრამ საბოლოოდ ხომ მათ დაწვას აპირებდი? ხო, რა მოხდა? მე ხშირად მინახავს გუშაში ზუსტად ასე იქცევიან. მოაგროვებენ ხიდად ჩამოცვენილ ფოთლებს და შემდეგ წვავენ. მე ხშირად მინახავს თუ როგორ წვავენ გამხმარ ფოთლებს. ხო და საქმეც ეგ არის, ბავშვებო, რომ ძალიან ბევრმა არ იცის თუ რა სახიფათოა ერთ შეხედვით უვნებელი ფოთლების დაწვა გარემოსთვის და ჩვენი ჯანმრთელობისთვის. ერთ საუცარი რამე მინდა გითხრათ რა. ფოთლების დაწვის დროს ყველა ის დამაბინძურებელი, რომელიც ზაფხულში მცენარეებმა შთანთქეს, კვანტან ერთად თავისუფლდება და ისევ ჰაერში ბრუნდება და მათ შორის არის ავტომობილის გამონაბოლქვიც. წარმოგიდგენია? ვა, მართლა რამდენი საშნიფიერება დაგროვდება ჰაერში. ძალიან ბევრი. და ეს კიდევ არაფერია. აი წარმოიდგინე, როდესაც ფოთლების გროვა იწვის, ამ დროს სრულად მხოლოდ მისი ზედა ნაწილი იწვის. დანარჩენი ქვედა ფენაკი უბრალოდ ღვივის და ბოლავს. ანუ ეს რას ნიშნავს, ბავშვებო, რომ ამ დროს მიმდინარეობს არასრული წვა. და არასრული წვის დროს კი ჰაერში გამოიყოფა ისეთი ნივთიერებები, რომლებიც ძალიან სახიფათოა ადამიანის ჯანმრთელობისთვის. მაგალითად არის მხუთავი აირი ან დიოქსინები თუნდაც. გიო, და ეს დიოქსინები შეიძლება რომ ჩვენს ორგანიზმშიც მოხვდეს? რა თქმა უნდა. ზოგადად ადამიანის და სხვა ცოცხალი არსებების ორგანიზმში მავნე ნივთიერებები ჰაერიდანაც ხვდება. ამ შემთხვევაში გამონაკლისი არც დიოქსინებია, თან თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ დიოქსინები გარემოში დიდხანს რჩებიან და ძალიან საშიშ დაავადებებს იწვევენ. აქედან გამომდინარე, ქალაქებში ფოთლების დაწვა სერიოზულ საფრთხეს წარმოადგენს და ეს ყველას უნდა გვახსოვდეს. თუ ასეთ საშიშია, მაშინ რატომ არ არის აქტიური ფოთლების დაწვა? და როგორ არ არის? არის ძალიან ბევრ ქვეყანაში ფოთლების დაწვა იგრძელება და სხვადასხვაშორის ფოთლების დაწვა თბილისშიც აგრძელულია. მაგრამ საკმარისია გაცდეთ თბილის ქალაქს და ყოველი ფეხის ნაბიჯი ამ ცეცხლ მოკიდებული ფოთლების გროვებია. შემოდგომით, იმდენი ფოთოლი გროვდება. აბა საუდონ წავიღოთ. ხო, სამწუხაროდ ეს პრობლემა ჩვენთან ნამდვილად არსებობს, მაგრამ ძალიან ბევრ ქვეყანაში არის სპეციალური პუნქტები ფოთლების ჩასაბარებელი, სადაც ფოთლებთან ერთად აბარებენ ჩამოცვენილ გამხმარ ტოტებს, ბუჩქების ნაკრეჩს და იმ გადაბელილი ხეების ნარჩენს. ესე იგი, ასეთ ნარჩენს ეწოდება ორგანული ნარჩენი, რომელიც საბოლოოდ სპეციალურ საკომპოსტო ქარხანაში მიაქვთ და იქ ამუშავებს. ნინი, გვახსოვს კიდევ რომელი ორგანული ნარჩენი ვიცით? კიდევ საკვების ნარჩენი. მართალია და ესიც გვახსოვს, რომ საკვების ნარჩენის შერევა სხვა ნარჩენებთან არ შეიძლება.
მე ვფიქრობ, რომ საკვების ნარჩენიც საკომპოსტო ქარხანაში უნდა გადამუშავდეს. იცი რა არის ნინი, ზოგადად ნებისმიერი ორგანული ნარჩენის გადამუშავება შეიძლება საკომპოსტო ქარხანაში. და სხვადასხვა ამ გზით საგრძნობლად შემცირდება გარემოში ნარჩენები. როგორც ვიცი, კომპოსტი არის ბუნებრივი სასუქი, რომელიც კარგია სოფლის მეურნეობისთვის, მაგრამ უფრო უკეთესი იქნება თუ უფრო მეტს გავიგებს კომპოსტის შესახებ. დაგნო, როგორც ჩვენ თქვი, კომპოსტი არის ორგანული სასუქი, რომელსაც იყენებენ ნიადაგის გასანოყიერებლად. ის მზადდება სხვადასხვა ორგანული ნარჩენისგან და მინდა გითხრათ, რომ სრულიად უვნებელია გარემოსთვის და ჩვენი ჯანმრთელობისთვის. და ეს ყველაფერი უკეთ რო გავიგოთ, მოდით ნახოთ ვიდეო სწორედ კომპოსტზე. მიწა სასოფლო სამეურნეო პროდუქტის მოსაყვანად ამუშავებენ. ხშირი დამუშავების დროს ნიადაგი იფიტება. გამოფიტულ ნიადაგზე კი კარგი მოსავალი აღარ მოდის. სწორედ ამიტომ გჭირდება მას განოყიერება. დღეს მიწის გასანოყიერებლად უამრავ საშუალებას იყენებენ. მათ შორის ყველაზე პოპულარულია კომპოსტირების მეთოდი. კომპოსტი ბუნებრივი მასალისგან მზადდება და ზიანს არ აყენებს გარემოს. ეს მეთოდი საუკუნების მანძილზე იყო ცნობილი. მე-19 საუკუნეში ადამიანებმა მიწის დამუშავება ქიმიური სასუქებით დაიწყეს. ბუნებრივი მეთოდები კი დაივიწყეს. შედეგად ნიადაგი მავნე ნივთიერებებით დაბინძურდა და ადამიანების ჯანმრთელობა საფრთხე დაემუქრა. ამიტომ ისინი კვლავ დაუბრუნდნენ მიწის განოყიერების ბუნებრივ მეთოდს, კომპოსტირებას. ყველაფერი ახალი ხომ კარგად დაიწყებული ძველია. დღეს კომპოსტი ნიადაგის განოყიერების საუკეთესო საშუალებად ითვლება, რომელიც უნებელია როგორც გარემოსთვის, ისე ჩვენ ჯანმრთელობისთვის. რა საინტერესოა, თურმე როგორც სასარგებლო პროდუქტის მიღება შეიძლება თუ ნარჩენებს სწორად გამოვიყენებთ. დადნ ჰაერიც აღარ დაბინძურდება. ეხლა მინახოთ ეკოვიზიის ჩვევები და იმედი მაქვს გაითვალისწინებთ. კომპოსტის დასამზადებლად პირველ რიგში ადგილი უნდა შეარჩიოთ. ეს შეიძლება იყოს მიწაში ამოთხრილი საკომპოსტო ორმო ან სპეციალური ყუთი. კომპოსტის დასამზადებლად გამოიყენებთ მხოლოდ ორგანული ნარჩენი. კომპოსტი უნდა იყოს ნოტიო და არა სველი. ამიტომ კარგი იქნება თუ პერიოდულად მორწყავთ. უმჯობესია თუ საკომპოსტო მასალას წინასწარ დააქუცმაცებთ. ამის კომპოსტირების პროცესი დაჩქარდება. კომპოსტის დასამზადებლად არ გამოიყენოთ ცხოველური ნარჩენები. თუ კომპოსტ სახლში დაამზადებთ, ამგზით თქვენ შეამცირებთ ნარჩენებს. არ დაწვათ ფოთლები ქუჩაში ან ეზოში, რადგან ამ დროს ჰაერში მავნე ნივთიერებები გამოიყოფა. ჩამოთვენილი ფოთლები კომპოსტის დასამზადებლად გამოიყენეთ. იო, კომპოსტი მარტო საკომპოსტო ქარხანაში უნდა დამზადდეს? ნინი, კომპოსტის დამზადება შესაძლებელია სახლის პირობებში და სკოლაშიც. და სწორედ ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენ მოვიწვიეთ სოფელ ქისტაურის საჯარო სკოლის ეკოკლუბის მოსწავლე მარიამ შეთეკაური, რომელმაც მოგვიტანა ძალიან საინტერესო მოწყობილობა კომპოსტერი. მოდი, გვითხარი, როგორ მოხდა ეს მოწყობილობა თქვენ სკოლაში? ჩვენ სკოლაში არსებობს ეკოკლუბი, რომელიც ჩამოყალიბდა USAID-ის წყალშემკრები აუზების მართვის პროგრამის ფარგლებში. ჩვენმა ეკოკლუბმა მონაწილეობა მიიღო საგრანტო კონკურსში, რის შემდეგაც გადმოგვეცა კომპოსტის დასამზადებელი მოწყობილობა. გასაგებია. მარიამ, და რა კავშირი აქვს ქისტაური საჯარო სკოლის ეკოკლუბს ნარჩენების მართვასთან? ვინაიდან ჩვენ სოფელში მწვავე დგას ეკოლოგიური პრობლემა გარემოს დაბინძურებასთან დაკავშირებით და დღესდღეობით არ არის საქართველოში ნარჩენების გადამამუშავებელი ქარხნები, ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ მინიმალიზაცია მაინც მოახდინოთ ორგანული ნარჩენების გადამუშავებისა კომპოსტირების გზით. ერთ-ერთი მთავარი მიზანი გაქვთ შემცირება ნარჩენის, ხო? ძალიან მაგარი. მოდი რა მითხარიცი, როგორ ამზადებ აი ამ კონკრეტული კომპოსტერით კომპოსტს? ახლა მე წარმოგიდგენთ, რითი ძალიან მარტივი ხელსაწყოს. არსებობს მრავალფეროვანი, მაგრამ ეს არის ძალიან მოსახერხებელი. ის შედგება რამდენიმე სექციისაგან. თუ თქვენ გაქვთ ბევრი ნარჩენი, ორგანული ნარჩენი, შეგიძლიათ გამოიყენოთ რამდენიმე სექცია, მაგრამ ამ შემთხვევაში მე გაჩვენებთ მხოლოდ ერთ მაგალითისთვის. პირველ რიგში უნდა დავაფინოთ გაზეთი და დავყაროთ მიწა. ყაროთ. ასე. რაოდენობის მიწა უნდა დაიყაროს? რომ მთლიანად განაწილდეს. ხო, განაწილდეს. შემდეგ ვაყრით წვრილად დაქუცმაცებულ ფრაქციებად დაქუცმაცებულ, ხო? აჰა. მოდი ახლა ამას მიეხმარე.
ამის შემდეგ. რა ხდება შემდეგ? შემდეგ ნარჩენები. ნარჩენები. ანუ ორგანული ნარჩენი გულის ხება. ნარჩენი თან უნდა იყოს ეს წვრილად დაქუცმაცებული, რომ ჭიაყელებმა ადვილად შეძლონ მათი გადამუშავება. აჰა. გასაგებია, აქ შეიძლება იყოს ყველანაირი ნარჩენი ბოსტნეულის ხილის, ოღონ რაც თავარი იყოს ორგანული. ორგანული, რა თქმა უნდა. ესე იგი, ესეც გავანაწილეთ ამ ერთ-ერთ სექციაში. კი. შემდეგ რა ხდება? შემდეგ ვაყით ნახერხს. აჰა. ნახერხი. აიღოთ. ნელა არ დაგეყაროს. და შემდეგ რა ხდება? და შემდეგ ვაყით ჭიაყელებს, რადგან ჭიაყელები არ ყავს, ამიტომ არა უშვებს, კარგი სულს. ჭიაყე, აი ეს რა არის? მიწა, რომელიც უნდა დასველდეს, მე მგონი, ხო? ეს არის სპეციალური განოყიერებული მიწა, რომელიც სველდება ერევა აი ამ ქაღალდში და ნაწილდება. ეს რა არის? რა შეგვიძლია? ეს არის, რაც მიიღება, ეს ნივთიერება. ამას დიდი ხანი, დიდი დრო სჭირდება ამის დამზადებას. ანუ კომპოსტი. კი. ეს უკვე კომპოსტი, ორგანული სასუქი. ეს არის ფხვიერი მიწის მსგავსი ნივთიერება. მარიამ, რამდე ხანში იქნება ეს კომპოსტი მზად? დაახლოებით 3-დან 6 თვემდე სჭირდება. 3-დან 6 თვე. დიდი მადლობა მარიამ, ჩვენთან მოსვლისთვის. ესეც საინტერესო მოწყობილობის მოტანისთვის და ანუ დაგემშვიდობებოდეთ. მე მინდა გადმოგცეთ ჩვენი ეკოკლუბისგან სამახსოვრო საჩუქრები, კალმების ან რამე ნივთების ჩასალაგებლად. შეიძლება ვნახო? რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა. ესე ის არის, ამა შეგვიძლია პატარა ნარჩენები ჩავყაროთ, ხო? შეგვიძლია? დიდი მადლობა. და აქ შეგვიძლია პასტები და სხვა სხვა ნივთები ჩავალაგოთ. შეიძლება ნარჩენებს. აი როგორ საჩუქარი გადმოგცა. ძალიან დიდი მადლობა მარიამ კიდევ ერთხელ და გისურვებ წარმატებას. კარგად იყავი. მადლობა. ახლა კი ვნახოთ სიუჟეტი საკომპოსტო ქარხნიდან. მაინტერესებს როდის აშენდა მარნეული საკომპოსტო ქარხანა? ქარხანა ფუნქციონირება დაიწყო წელიწად ნახევარის წინ. რატომ გაგიჩნდა სურვილი მსგავსი ტიპის ქარხანა გაგიახსნათ? 2010 წელს დაიწყო ამიერკავკასიის კომპოსტის კვლევის პროექტი. ეს პროექტი ხორციელდებოდა გერმანული მხარის დაფინანსებით. შემდეგში ეს იდეა, კომპოსტირების იდეა მოიწონა მარნეულის მუნიციპალიტეტმა. 2012 წლის აპრილში გახსნა ეს ჩვენი ქარხანა და ჩვენი ქარხანა დღემდე ფინანსდება მარნეულის მუნიციპალიტეტის მიერ. ნარჩენები საიდან მოგაქვთ? ორგანული ნარჩენი, რითაც კომპოსტს ამზადებთ? გადარჩევა ჯერჯერობით არ არის დანერგილი საქართველოში და სწორედ ამაზე ვფიქრობთ, რომ იქნებ როგორ მოამზადოთ მოსახლეობა ამისთვის. ჩვენ ამ შემთხვევაში, რადგან არ ხდება ჯერჯერობით საქართველოში ამ ნარჩენების გადარჩევა, მოგვაქვს ძირითადად ორგანული ნარჩენები მარნეულის ბაზრიდან და მარნეულის სასოსათო საწარმოდან. იქ უფრო დიდი რაოდენობითაა ორგანული მასალა. თუმცა მაინც გიწევთ ის გარჩევა, ხო? კი, შემდეგში აქ ახარისხებთ, გარკვეულწილად ვასუფთავებთ ბოლო ეტაპზე, ხდება პროცესის შემდეგ ხდება გაცრა და ამ გაცრის შედეგად უკვე საბოლოოდ გამოერჩევა ეს არასასურველი ნარჩენები. ანუ საბოლოო პროდუქტი ასე თუ ისე დასაშვები ხარისხის არის. როგორ მუშაობს ქარხანა, როგორ ხდება კომპოსტირების პროცესი? ეს ორგანული ნარჩენები, რომელიც შემოდის ქარხანაში, ლაგდება გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, მარტივენით, რომ ვთქვათ, გორების სახით. გორის, ასე ვთქვათ, სიმაღლე უნდა იყოს დაახლოებით 1 მეტრი, ანუ გარკვეული მასშტაბები აქვს ამასაც. ყოველ დღიურად ხდება ტემპერატურის და ტენიანობის კონტროლი და გარკვეულწილად ტენიანობის რეგულირება. ასევე ყოველ კვირეულად ხდება მათი აერაციის თვალსაზრისით, ანუ ჰაერი რომ შეურიოთ ამ თვალსაზრისით, გადატრიალება. სპეციალური დანადგარი, სპეციალური მოწყობილობით. და პროცესი თვითონ არის 6 კვირიანი. 6 კვირის შემდეგ შეგვიძლია უკვე გავცრათ, გამოარჩიოთ ყველა არასასურველი შენარევისგან და გვექნება ნედლი კომპოსტი. რა უპირატესობა აქვს კომპოსტს სოფლის მეურნეობაში ქიმიურ სასუქთან შედარებით? როდესაც ვიყენებთ ქიმიურ სასუქებს, ხდება ნიადაგის ქიმიური ნივთიერებით გაბინძურება, ამავდროულად შემდეგ წვიმების შედეგად ეს ქიმიური ნივთიერები ჩაირიცხება გრუნტის წყლებში და ხდება გრუნტის წყლების დაბინძურება, რაც საკმაოდ დიდი პრობლემაა. კომპოსტირების შემთხვევაში, როდესაც ჩვენ კომპოსტს ვიყენებთ, ამ შემთხვევაში ეს ყველა პრობლემა მოხსნილია.
ნახე ძალიან საინტერესო სიუჟეტი და მე ვფიქრობ რომ კარგია რომ საქართველოში არსებობენ ადამიანები რომლებიც ინტერესდებიან ამ საკითხით. ახლა კი მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის კიდევ ერთი სტუმარი ბატონი ბესარიონ კალანდაძე რომელიც გახლავთ თესეუს პროფესორი და ეკოლოგიურ ფერმერთა ასოციაცია სემას დირექტორი. გამარჯობა ბატონო ბესარიონ. დიდი მადლობა ჩვენთან მოგზენებისთვის. საუბარი დავიწყოთ იმით თუ რას ნიშნავს კომპოსტი და კომპოსტირება. კომპოსტირება გახლავთ პროცესი. ხოლო თვითონ კომპოსტი ნიშნავს და არის ეს არის ორგანული მასა, ორგანული სასუქი, რომელიც გამოიყენება სოფლის მეურნეობაში ნიადაგის გასამდიდრებლად. იმისათვის რომ მცენარეს მიეწოდოს საკვები ნივთიერებები, სრულფასოვანი. და მასში არ შედის არანაირი ქიმიური ელემენტი. არავითარ შემთხვევაში. ეს არის კომპლექსური, ასე ვთქვათ, კომპლექსური სასუქი, ბიოსასუქი, რომელიც გამოიყენება ნიადაგის ნაყოფიერების ასამაღლებლად. მასში კარგად არის შერწყმული ორგანული ნივთიერებები, სხვადასხვა მაკრო და მიკროელემენტები, ანუ რო იტყვიან დაბალანსებული და ჩამოყალიბებული სახე აქვს უკვე კომპოსტს როგორც ბიოსასუქს. როგორ დავამზადოთ კომპოსტი სახლის პირობებში? კომპოსტის დამზადება საკმაოდ მარტივად კეთდება. ის უნდა დამზადდეს და მოთავსდეს სადღაც განაპირას, ნაკვეთის განაპირას, რომ არ შეგაწუხოთ მაინც იქ გარკვეულწილად შეიძლება ზაფხულის პირობებში შეიძლება ოდნა პატარა სუნი ჰქონდეს ან ცოტა ბუზი. პროცესის დასაწყისში უფრო თორე შემდეგ მას ნიადაგის სუნი აქვს. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ პროცესს გარკვეული ვადა აქვს დაახლოებით 6-9 თვე და შემდეგ ის იქცევა სასუქად და შეიძლება შემდეგ გამოიყენოთ ეს. თუ არის შესაძლებელი რომ თქვათ კომპოსტი ორმოში ან ყუთში დამზადდეს, ანუ სად შეიძლება, სად აჯობებს მისი დამზადება? ახლა კომპოსტის დამზადების რამდენიმე და მრავალნაირი საშუალება არსებობს. ეს გააჩნია თვითონ ფერმერს, გლეხს, მოსახლეს რის საშუალება აქვს. არსებობს აკეთებენ თვითონ ადამიანები ხისგან შემოსაზღვრულ, ფიცრებისგან შემოსაზღვრულ რაღაცა, ასე ვთქვათ, ტერიტორიას. არის რომ რკინის ბადისგან კეთდება ეს. ხდება დაუშვათ მავთულებით, ხდება ცოტა მიწაში დაახლოებით 9 ბარის პირზე ამოთხრილი, ან 1 ბარის პირზე ამოთხრილი. აუცილებლად უნდა სუნთქავდეს, ასე ვთავარი, ჰაერი უნდა შედიოდეს. აუცილებლად. ჰაერაციის გარეშე კომპოსტი დაიწყებს ლპობას. ფაქტიურად ყველაფერი, ყველანაირი ორგანული ნარჩენები შეიძლება მოვათავსოთ მასში. მაგრამ არის რამდენიმე გამონაკლისი. არავითარ შემთხვევაში მასში არ უნდა მოხდეს ხორცი, თევზი, არ უნდა მოხდეს პლასტიკატი და არ უნდა მოხდეს შუშა და რაღაცა ლითონის ნაჭერი. აბსოლუტურად ყველაფერი უნდა იყოს ორგანული. რატომ არ არის მიზანშეწონილი რძის ხორცისა და თევზის პროდუქტების საკომპოსტო გამოყენება? იმიტომ არ არის სასურველი, რომ ეს პროდუქტები განიცდის ლპობას. კომპოსტის შემთხვევაში ლპობის პროცესი არ უნდა დაუშვათ. იქ არის წვის პროცესი. ლპობის პროცესი სულ სხვა პროცესია, ანუ უარყოფითი პროცესია, რომელსაც თავისი უარყოფითი შედეგები აქვს. პირველ რიგში სუნი, ძაფრის სუნი. ამიტომ ეს მასა ხორცის, თევზის და ასე შემდეგ ესეთი რამე არ უნდა მოხდეს. აქვს თუ არა კომპოსტს იგივე ღირებულება რაც სასუქს? ხლა კომპოსტი აბსოლუტურად განსხვავებულია მინერალური სასუქისგან. მინერალური სასუქი მოგეხსენებათ, ეს არის ქიმიურად, სინთეტიკურად დამზადებული სასუქი. ხოლო ეს არის ორგანული. ორგანული, რომელიც აბსოლუტურად ნივთდება შემდეგ ნიადაგში და რომელსაც არანაირი ზიანი არ მოაქვს არც მცენარისათვის, არც ნიადაგის მიკროფლორისათვის და მხოლოდ სასარგებლო თვისებები ახასიათებს მას. რატომ უნდა დავაფაროთ კომპოსტს სავზე? კომპოსტირების პროცესი ეს არის ეგრეთ წოდებული წვის პროცესი, ანუ გადაწვის პროცესი. ეს ორგანული მასა უნდა გადამუშავდეს და უნდა დაიშალოს. ამას სჭირდება შესაბამისი მიკროკლიმატი. მიკროკლიმატი რას ნიშნავს? უნდა იყოს შესაბამისი ტენიანობის პირობები, შესაბამისი განათება და შესაბამისი ადგილმდებარეობა, რა თქმა უნდა. ამიტომ კომპოსტირების პროცესში, ახლა როგორც წესი, ხდება აორთქლება. კომპოსტი თვითონ კომპოსტის გროვა აუცილებლად უნდა იყოს ტენიანი, არა სველი. ტენიანი და ეს პერიოდულად უნდა მოირწყოს, უნდა დაინამოს.
იმისათვის, რომ ზედმეტი ტენი არ დაკარგოს ამ გროვამ, ორგანული მასის გროვამ, ამისათვის საჭიროა მას დავაფაროთ რაღაც. ესა ასევე ესაც უნდა იყოს ორგანული, მაგალითად მოთივული ბალახი, თივა, ჭილოფი, რაღაცა ესეთი. არავითარ შემთხვევაში პლასტიკი, არავითარ შემთხვევაში ხელოვნური სინთეტიური რაღაცა არ უნდა. ანუ უნდა ხდებოდეს. არავითარ აუცილებლად უნდა იყოს ჰაერ გამტარი, კარგი ჰაერ გამტარი. რამდენ ხანში ერთხელ საჭიროებს საკომპოსტო ნაყარი მორწყვას? ახლა გააჩნია წლის რომელი დრო არის, ზაფხულში დაახლოებით დღეში ორჯერ უნდა მოერწყას, დილას და საღამოს. ხოლო გაზაფხულზე და შემოდგომაზე შესაძლებელია დღეში ორჯერაც. გააჩნია ამიც. კომპოსტის წვენი გადის? კი. თუ დაუშვათ ჩვენ გადავაჭარბეთ და მეტი ტენი მივეცით, რა თქმა უნდა, ის ტენი თანდათანობით გამოიწურება ქვევით და აი ამ ორგანულ უკვე ნივთიერებას გაიტანს გარეთ და ჩვენ ამას დავკარგავთ. გამოსადეგია თუ არა? არა, გამოსადეგი არის, მაგრამ ჩვენ უბრალოდ ამას ჩვენ ვერ შევაკავებთ. თუ ესეთი რამე წარმოიქმნა, ეს დაიკარგება. ზონერებში ჩაიჟონება ეს. არ უნდა დავასვენოთ. ეს უნდა ტენიანი იყოს. ანუ არსებობს ესეთი გასინჯვის მეთოდი. ხელი უნდა შევყოთ, ასე ვთქვათ, ხელთათმანიანი ხელი კომპოსტის გროვაში, შუაში და უნდა გამოვიღოთ იქიდან ორგანული მასა. და უნდა მოუჭირო, თუ მას წვენი გაუვიდა თითებს შორის, ამ შემთხვევაში მეტი ტენია. თუ წყლით გაჟღენთილია, მასში პროცესები ნელდება. გადამუშავების პროცესი ნელდება. ის უნდა იყოს ნამიანი, ნოტიო. საჭიროა თუ არა საკომპოსტო ნაყარზე სხვადასხვა მიკროორგანიზმის დამატება, რომ ეს პროცესი დავაჩქაროთ? ეს არის სასურველი, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი მიკროორგანიზმი ბუდობს აი ამ კომპოსტის გროვაში, მით უფრო სწრაფად მიმდინარეობს პროცესი. ამ მისი დაშლის პროცესი ძირითადად მიკრო და მაკროორგანიზმების დამსახურება. თუ ჩვენ მას ხელოვნურად რაღაცა სახით, ამ ფხვნილის სახით ან რაღაცის სახით ჩვენ მას დავავატებთ, ეს იქნება ძალიან კარგი, მაგრამ როგორც წესი სოფლად ეხლა ესეთი პირობები არ არის და სასურველია და უკეთესია ამ კომპოსტის გროვაში ჩავსვათ ჩვეულებრივი ჭიაყელები. რა როლი აქვს ჭიაყელებს კომპოსტირებაში? არსებობს ესეთი სასუქი, რომელიც მზადდება ჭიაყელებით. ვერმიკულტურა, ასე ქვია. ეს ნიშნავს ჭიაყელების მიერ დამზადებულ სასუქს. ანუ სპეციალურად არსებობს ეგრეთ წოდებული კალიფორნიული ჭიაყელები, რომელიც არის გამოყვანილი სპეციალურად ამისათვის, კომპოსტირების მომზადების, კომპოსტის მომზადებისთვის, რომელიც ინტენსიურად ახდენს აი ამ ორგანული მასის გადამუშავებას თავის სხეულში. სხვადასხვა ქართული მეცნიერებსაც ჰქონდათ ამაზე გამოკვლევები და საქართველოში ასე ვთქვათ, არსებული ჭიაყელები საკმაოდ ეფექტურია ამ მიმართულებით. უბრალოდ ამას სისტემატიზაციის ხასიათი არ აქვს ჩვენთან და ამ მიმართულებით ნაკლებად მიმდინარეობს მუშაობა. ჭიაყელები ასე ვთქვათ, ნიადაგში და კომპოსტირების პროცესში შეუცვლელ პროცესებს ახორციელებენ. კომპოსტირებას რამდენი დრო დასჭირდება? კომპოსტირება სჭირდება ჩვენს პირობებში დაახლოებით 6-დან 9 თვემდე. გააჩნია ამინც, რაც უფრო ცივ სარტყელში კეთდება ეს, ამ შემთხვევაში უფრო ხანგრძლივია, რაც უფრო ცხელ სარტყელში კეთდება, ამ შემთხვევაში მისი დამზადების პროცესი უფრო შეზღუდულია. და ქარხანაში დამზადებულს მეტი დრო სჭირდება თუ? არა, ქარხანაში უკვე იქ ყველაფერი ხელოვნური პროცესებით მიდის და იქ უფრო ინტენსიურად მიდის. რა თქმა უნდა, ის იქ წარმოების ციკლია და იქ კონვეიერული წესით მზადდება, იქ ხდება აბსოლუტურად მთელი პროცესი არის ავტომატიზირებული და ხელოვნური ასე და აქ უკვე ქარხნულ პირობებში სულ სხვა პროცესები. საჭიროა თუ არა საკომპოსტე მასალის დაქუცმაცება? საკომპოსტე მასალის დაქუცმაცება სასურველია. არაუცილებელი, მაგრამ სასურველია, იმიტომ რომ რაც უფრო წვრილფრაქციულია ორგანული მასა, მისი დაშლის პროცესი უფრო სწრაფად მიმდინარეობს. ანუ რამდენ ხანში ერთხელ საჭიროებს საკომპოსტე ნაყარი არევას? საკომპოსტე მასა სასურველია თვეში ერთხელ გადაბრუნდეს, ეგრეთ წოდებული გადაბრუნდეს ფიცალით და ეს ამ ფიცალით უნდა გადავაბრუნოთ ეს გროვა, რომ ეს ფენა-ფენა დალაგებული ორგანული მასა ერთმანეთში აერიოს, შეერიოს ერთმანეთს და გავაუმჯობესოთ წვის პროცესი. ამით უფრო სწრაფად დაჩქარდება, ასე ვთქვათ, კომპოსტირების პროცესი. როგორ შევინახოთ საჭმლის ნარჩენები სამზარეულოში, რომ გამოდგეს კომპოსტირებისთვის?
სამზარეულოს ნარჩენები პირდაპირ შეიძლება გადავიტანოთ უკვე საკომპოსტო ორმოში. არანაირი შენახვა არ ჭირდება მას. როგორც კი მოხდება სამზარეულოს ნარჩენების რაღაცა მოგროვება, რაღაცა რაოდენობით, ის პირდაპირ შეიძლება გავიტანოთ და ჩავდოთ უკვე საკომპოსტო გროვაში. ჩვენ ნახეთ, რომ კომპოსტერი შედგება რამოდენიმე სართულისაგან და როგორ უნდა მოხდეს იქ საკვები ნარჩენების დამატება? ჩვეულებრივად უნდა ჩავყაროთ თუ რამე საჭიროებს? დიახ, ან ამ სექციებში როგორ უნდა დავახარისხოთო? აქ ახლა თქვენ თვითონვე აღნიშნეთ, რომ რამდენიმე ფენისგან შედგება ეს კომპოსტის მასა, სხვადასხვა ორგანული მასები, სხვადასხვა ორგანიკა უნდა გავანაწილოთ ფენა-ფენა. მათ შორის აუცილებელია სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ნიადაგის ჩამატება, ნაცრის ჩამატება, კირის ჩამატება და ასე შემდეგ. ეს უბრალოდ აუმჯობესებს. ორგანული ნარჩენები შეგვიძლია ჩვენ პირდაპირ ჩავყაროთ ამ საკომპოსტე ყუთში, საკომპოსტე ორმოში და აი, როდესაც შოთამ დასვა კითხვა, ამ შემთხვევაში როდესაც მოხდება მისი გადარევა, აი ეს ორგანული მასა შესაბამისად შეერევა მთლიანად და აი ამ ანუ საბოლოოდ ერთი მთლიანობად იქცევა, ხო? დიდი, რა თქმა უნდა, ეს არის ერთი მთლიანი მასა. ორგანიკაა ყველაფერი. გასაგებია, ბატონო ბესარიონ, აი ჩვენს ფერმერებს რა ეტყოდით? ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს ახლა და რას ურჩევდით მათ? მეურნეობაში არის უამრავი რაოდენობის ორგანული ნარჩენები, ორგანული მასა, ეს მოთიბული ბალახი, ჩამოცვენილი ფოთლები, ტოტები და ასე შემდეგ უამრავი, რომელიც ან დღევანდელი გლეხი ან ფერმერი ან წვავს, უნდა დაწვას გაზაფხულზე დასუფთავების პროცესში. ძალიან სახიფათოა. ძალიან ცუდია და უარყოფითი პროცესია ეს, ან კიდე უნდა გადაყაროს. ესაც ძალიან ცუდია. ამიტომ სასურველია ეს ორგანული მასა, ნარჩენი, რომელიც ისედაც ბუნებრივად არსებობს, მოაგროვოს და ერთ ყუთში მოათავსოს. აქედან რამდენიმე სასარგებლო საქმე კეთდება. აი თუ გაქვთ ინფორმაცია, რომ საქართველოში რამდენად არის მოთხოვნა ამ კომპოსტზე? მოთხოვნა საკმაოდ მაღალია, მაგრამ მისი წარმოება არის ცოტა. ანუ მოთხოვნა აჭარბებს მიწოდებას. ანუ პირველი ამაში, ამ მიმართულებით საკმაოდ დაბალი განათლება არსებობს, ანუ ინფორმირებულობის ნაკლებობა არსებობს ამ მიმართულებით. ძალიან ბევრმა ეს პროცესი არ იცის, რისთვის არის საჭირო და ასე შემდეგ. დღეს გაიგებენ. ძალიან ბევრი დღეს გაიგებს. ეს ერთ-ერთი ასეთი გადაცემა ძალიან კარგია, რომ მოსახლეობამ იცოდეს რა, როგორ მზადდება, რა არის ეს კომპოსტი და ასე შემდეგ. ეს საკომპოსტო ყუთი რომელ ქვეყანაში გამოიგონეს? ეს იდეა გაჩნდა გერმანიაში. გერმანიაში საერთოდ ბიომეურნეობებზე, ასე ვთქვათ, ტერმინი ბიომეურნეობა, საქმიანობა ბიომეურნეობა, ეს იყო რუდოლფ შტაინერის მსოფლმხედველობის შედეგი. და ეს შემდეგ დაინერგა გერმანიაში და გერმანიიდან გავრცელდა მთელ ევროპაში და შემდეგ სხვადასხვა ქვეყნებში, მსოფლიოს ქვეყნებში. დიდი მადლობა ჩვენი გადაცემა თანდათან უახლოვდება დასასრულს. ჩვენათი ესეთი პრინციპი გვაქვს. გადაცემის ბოლოს ვაჯამებთ განვლილ თემას. და კარგი იქნება თუ თქვენთან ერთად შევაჯამებთ დღევანდელ გადაცემას. დავიწყოთ შოთა შენგან. რა გავიგეთ დღევანდელი გადაცემით და რა მოგცა ამ ყველაფერმა? ანუ მე გავიგეთ დღევანდელი გადაცემიდან, რომ ანუ ეს საკომპოსტო ყუთი ძალზე მნიშვნელოვანი არის სოფლის მეურნეობისთვის და უფრო კარგად რომ ნოყიერდება ნიადაგი, რაც საქართველოსთვის ძალიან კარგი არის. მე გავიგე, რომ ქიმიურ სასუქს ჯობია გამოვიყენოთ უსაფრთხო და ძალიან კარგი კომპოსტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ნიადაგისთვის და სოფლის მეურნეობისთვის. კომპოსტირებაში დიდი როლი შეაქვს ჭიაყელებს. მე გავიგე, რომ ყველა ოჯახს შეუძლია გააკეთოს კომპოსტირება და თუ როგორ დავაჩქაროთ ეს პროცესი. ფოთლების დაცვა არის ძალიან საშიში გარემოსთვის. კომპოსტირებით ჩვენ ვამცირებთ ნარჩენს, რა ახლა? კომპოსტირება ფაქტიურად არის უნარჩენო წარმოება. ჩვენ ყოველ შაბათს ნარჩენებისგან სხვადასხვა ნივთებს ვაწყობთ და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენც ასე იქცევით. მოდით ახლა ვნახოთ რუბრიკა ჯადოსნური თითები. დღეს ჩვენ ნარჩენებისგან ულამაზეს საყვავილეებს დავამზადებთ. ამისთვის დაგვჭირდება მინის ბოთლები, თეთრი საღებავი, წებო, ღრუბელი, პლასტმასის ჯამი და ყვავილები. პირველ რიგში ბოთლები უნდა შევღებოთ. ამისთვის პლასტმასის ჯამში ჩავასხათ თეთრი საღებავი, დავამატოთ წებო და კარგად მოვურიოთ. ახლა ღრუბლის საშუალებით ამოვიღოთ საღებავი
და ბოთლების შეღება დავიწყოთ. ბოთლებს გარედან ჯერ ერთი ფერას აღება ვიწაუსოთ, შემდეგ მეორე და ასე გავაგრძელოთ იქამდე, სანამ ბოთლები კარგად არ შეიღებება. ამის მერე შეღებილი ბოთლები გვერდზე გადავლოთ და გავაშროთ. ბოთლების შეღება დასრულებულია. სულ ბოლოს ბოთლებში ყვავილები მოვათავსოთ. ახლა დროა ჩვენი ყვავილები ოთახში დავდგათ და გარემო გავილამაზოთ. და ბოლოს შეგახსენებთ, რომ თუ სახლში ძველიან გაფუჭებული ნივთები დაგიგროვდათ, ნუ იჩქარებთ გადაყრას. დაამზადეთ მათგან ახალი ნივთები და დაეხმარეთ გარემოს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ჩვენთან მოგზენებისთვის, საინტერესო საუბრისთვის და მე მინდა ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენო და ბავშვებს უთხრა, რომ ჩვენი სპონსორი Kinder Delicy, ბავშვებო თქვენ გასაჩუქრებთ Kinder Delicy-ის გემრიელესი სასაჩუქრე ნაკრებით და მადლობა მას Kinder Delicy-ს. ჩვენი დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე საინტერესო თემებით. კარგად ბრძანდებოდეთ. ახლა